წინ საახალწლოდ მთავრობის მიერ მიღებული დადგენილებით სპეციფიკური დარგების ჩამონათვალი, რომელთათვისაც კვირაში 48 საათიანი სამუშაო გრაფიკი დაშვებული იყო, გადაიხედა. ცვლილებებით მშენებლობებზე, სასტუმროებსა და რესტორნებში სამუშაო დრო 48-დან 40 საათამდე შემცირდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ სფეროებში დასაქმებულები 40 საათიან სამუშაო რეჟიმში მოექცევიან და ზეგანაკვეთური სამუშაო ანაზღაურებას შრომის კოდექსით გათვალისწინებული წესით მიიღებენ. დამატებითი შემოსავლის მიღება დასაქმებულს ყოველდღიურად ამ პირობებშიც არ შეუძლია. დამსაქმებულთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ ზეგანაკვეთურად მუშაობა ყოველდღიური არ შეიძლება იყოს და თუ ასეთი ფაქტი იარსებებს, ესეც კანონის დარღვევას ნიშნავს. ბიზნეს გამოსავლის საპოვნელად დამატებითი მუშახელის ძიება სჭირდება. სიახლე კერძო სექტორს ერთი მხრივ ხარჯებს უზრდის და მეორე მხრივ ისედაც პრობლემური საკადრო დეფიციტი კიდევ უფრო მტკივნეული ხდება. საწარმოებს და აი ამ მიმართულებას განსაკუთრებით მოუწევთ აუცილებლად დამატებითი კადრების ამოძიება და ეს 48 საათის გადანაწილება უფრო მეტ თანამშრომელზე, ვიდრე ისინი აქამდე იყონებდნენ, ხო? ანუ სამუშაო ძალის გაზრდა აუცილებლად გამოიწვევს, იმიტომ რომ წინა შემთხვევაში თუ დადგინდა, რომ ერთი პირი მთლიანად, ესე ვთქვათ, ყოველდღიურად ზეგანაკვეთურად მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ მას უნაზღაურდება ეს ზეგანაკვეთური სამუშაო, ეს მაინც შრომის კოდექსის დარღვევა იქნება. ესე ვთქვათ, უარყოფითი საკითხი შეიძლება იყოს ის, რომ ბიზნეს არ მიეცა გარდამავალი პერიოდი და ის უკვე ძალაში არის და ეს ძალაში შესვლის მომენტი არავისთვის არ იყო ცნობილი. სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტის შეფასებით, მთავრობის გადაწყვეტილება ბიზნესთან შეთანხმებულ განხელული არ ყოფილა და შედეგით შესაბამისია. ახალი დადგენილება სექტორის სპეციფიკასთან თანხვედრაში არ არის. შალვა ალავერდაშვილის თქმით, ფურცელზე დაწერილი წესი რეალურად არ შესრულდება. სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტი საუკეთესო გამოსავლად საათობრივი ანაზღაურების დაწესებას მიიჩნევს, რაც ბიზნეს კვირის განმავლობაში 60-70 საათით საჭირო კადრის დაქირავების შესაძლებლობას მისცემს. ამ ადამიანს ურჩევნია, რომ სამი თვის განმავლობაში მიიღოს მეტი დატვირთვა, შესაბამისად მიიღოს მეტი შემოსავალი და შემდეგ დაბრუნდეს თავის სახლში, ხო? ეს არის სეზონურობაზე დამოკიდებული, იგივე ხდება ზღვაზე, იგივე ხდება ყველგან. ეს არის რეალობა. თუ გვინდა რომ ჩვენი თავი მოვიტყუოთ, კი ბატონო, მოვიტყუოთ ჩვენი თავი და გავაკეთოთ ფურცლები ისე, როგორც საჭიროა. ჩვენ არ გვინდა რომ რეალობა არ შეესაბამებოდეს კანონმდებლობას. ჩვენ გვინდა რომ სწორედ ვაკეთოთ სულ ყველაფერი. შესაბამისად, ჩემი აზრით, მალე მივალთ იმ მიდგომამდე, რომ საათობრივი ანაზღაურება შემოვა და აქ შეგვიძლია დავაწესოთ უკვე რაღაცა ზღვარი, მაგალითად აი 60 საათი, 70 საათი კვირაში საათობრივი ანაზღაურებაში და რაც ცოტათ მისაღები და სწორია. მით უმეტეს ჩვენ მიმართულებით კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ არ ვართ დიდი რისკის შემცველი, ესე ვთქვათ, პროფესიები, სადაც შეიძლება სხვა ადამიანები დავაზარალოთ. ცვლილებებთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს საქართველოს პროფკავშირებშიც. გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე ამბობს, რომ დასაქმებულების ისე დაყოფა, როგორც ეს დადგენილებაშია, დისკრიმინაციულია. თამარ სურმავას თქმით, სპეციფიკური დარგების ჩამონათვალი კიდევ შესამცირებელია. პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე კერძო სექტორისგან განსხვავებით, მთავრობის გადაწყვეტილებაში პოზიტივსაც ხედავს და ამ კუთხით პროგრესულად დადგენილების ის ჩანაწერი მიაჩნია, რომლითაც სპეციფიკური დარგებისა და სამუშაო პოზიციების განსაზღვრა მოხდა. საუბარია ეგრეთ წოდებულ უწყვეტობის პრინციპზე. მდგომარეობაზე, როცა სამუშაოს შეწყვეტა, საწარმოო პროცესს ზიანს აყენებს. ტრანსპორტირებასთან, დასაწყობებასთან, კვებასთან დაკავშირებული კონკრეტული სამუშაოები და სხვები კიდევ, რომელიც მოცემულია, ჩვენი მოსაზრებით საერთოდ არ უნდა იყოს სპეციფიკური რეჟიმის კონტექსტში. დადებითი კონტექსტი აღნიშნულ დადგენილებას, რომელიც ასევე აქვს, არის ის, რომ წინა დადგენილებისგან განსხვავებით, მოცემულ შემთხვევაში პირდაპირ გაიწერა, რომ სპეციფიკური რეჟიმის აი ეს კონტექსტი, რომელთაც ნორმირებული სამუშაო დრო 48 საათიდან აითვლება, ეხება მხოლოდ და მხოლოდ იმ დასაქმებულს, რომლის მიერ უშუალოდ სამუშაოს პროცესი მოიცავს უწყვეტობას. ანუ თუ შესაძლებელია კონკრეტული დასაქმებულის ჩანაცვლება სხვა პერსონალით, სხვა მორიგეობით, მაგალითისათვის სხვა პერსონალით, ასეთ შემთხვევაში ეს საწარმოს უწყვეტი პროცესი ამ შემთხვევაში დასაქმებულთან მიმართებით არ უნდა გავრცელდეს და მათთან სტანდარტულად 40 საათიანი სამუშაო ნორმირებული კვირა უნდა იყოს. თუმცა
პროფკავშირების გაერთიანებაში იმასაც ამბობენ, რომ მთავრობის დადგენილება დასაქმებულის ინტერესებს ლახავს გაერთიანების წევრებისთვის. პრობლემურია ისიც, რომ დეკემბრის ბოლოს მიღებულ დადგენილებას უკუძალა მიეცადა 2020 წელს გაუქმებული წინა დადგენილების შემდეგ განსახილველი ყველა შრომითი დავის განსჯა და გადაწყვეტა 2023 წლის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე დამტკიცებული დადგენილებით უნდა მოხდეს.